გარემოსდაცვითი კანონმდებლობის დარღვევის 11625 ფაქტია გამოვლენილი 2017 წლის განმავლობაში. ამ პერიოდში დაფიქსირებულ დარღვევებს შორის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევის 11110 ფაქტია, ხოლო სისხლის სამართლის 515 ფაქტი, რომელთა მასალებით სამართალდამცველ ორგანოებში უკვე გადაიგზავნა. აღნიშნულია გარემოსათვის მიყენებული ზიანის ფინანსური მაჩვენებელი, ცნობილია ასევე ისიც, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით სამართალ დარღვევებს ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს ჯარიმის სახით ჯამში 4,658,500 ლარი დაეკის, რაც გადასახდელად. ნელი კორკოტაძე გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მთავარი სახელმწიფო ინსპექტორი შემოგვიერთდება ანგარიშის დეტალებით უკვე პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ ნელი, გმადლობთ დრო რომ დაგვითმეთ. ქალბატონ ნელი, საინტერესო არის აღმოჩენილ კანონ დარღვევათა შორის რომელი დარღვევები შარბობს, არის თუ არა სტატისტიკა გაკეთებული, რა მიმართულებით არის ყველაზე მეტი გარემოსდაცვითი დარღვევა ჩადენილი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გარემოსდაცვითი ბუნებრივი სამინისტრო გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა შეაჯამა 2017 წლის შედეგები და როგორც თქვენ ბრძანეთ, გამოვლენილია 11,600 ფაქტი. აქედან ძირითადად სჭარბობდა წიაღის კანონმდებლობის დარღვევა, ასევე ხეტყის კანონმდებლობის დარღვევა, ნარჩენების მართვის კოდექსით განსაზღვრული ვალდებულებების შეუსრულებლობა და ატმოსფერული ჰაერის კანონმდებლობის დარღვევის ფაქტები. საერთო ჯამში სრული ზიანი, რაც 2017 წლის განმავლობაში გარემოს კანონდარღვევების შედეგად მიადგან, თანხობრივად როგორ აისახება ეს რა ჯამია? ეს გახლავთ 8 მილიონ ლარზე მეტი დაანგარიშებული ზიანის ოდენობა, გარემოსთვის მიყენებული ზიანის ოდენობა, ისევე როგორც ადმინისტრაციულ ჯარიმებთან მიმართებაში, აქაც ჭარბობს ანალოგიურად ხეტყის კანონმდებლობის დარღვევის შედეგად გარემოსთვის მიყენებული ზიანი. ეს გახლავთ ტყის უკანონო ჭრასთან დაკავშირებული არასწორი ქმედებები ტყის ფონდის ტერიტორიაზე და მათ შორის უკანონოდ მოპოვებული რესურსის შედეგად გარემოსთვის მიყენებული ზიანის ოდენობა და როგორც თქვენ ბრძანეთ, უმრავლეს შემთხვევაში საქმე ეხებოდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებს, ასევე გამოვლინდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი ფაქტები და მასალები გადაგზავნილია სამართალდამცავ ორგანოებში. ამავდროულად გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ახორციელებდა ინსპექტირებას სხვადასხვა ობიექტებზე. ჩვენი სფერო მოგეხსენებათ, საკმაოდ მრავალფეროვანია. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი მუშაობს როგორც ხეტყის მიმართულებით, ასევე საწარმოებთან მიმართებაში და ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ განხორციელდა როგორც გეგმიური, ასევე არაგეგმიური შემოწმებები ტყის ფონდის ტერიტორიაზე, სამონადირო მეურნეობის ლიცენზიის მფლობელებთან მიმართებაში და ასევე საწარმოები, რომლებიც ახდენენ გარემოზე მნიშვნელოვანზე გავლენას და მათზე გაცემულია გარემოზე ზემოქმედების ნებართვები. ამ მიმართულებით აღსანიშნავია, რომ დეპარტამენტმა 2017 წლის განმავლობაში პრიორიტეტად დაისახა ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული საკითხების შემოწმება. დეპარტამენტის მიერ შემოწმდა სახიფათო ნარჩენების მართვა, როგორ ხდებოდა იმ ობიექტებზე, რომლებზეც გაცემულია გარემოზე ზემოქმედების ნებართვა. სამწუხაროდ უნდა აღნიშნო, რომ უმრავლეს შემთხვევაში გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ განხორციელებული შემოწმების შედეგად გამოვლინდა დარღვევები, საწარმოები არ ასრულებდნენ იმ პირობებს, რა პირობებიც იყო მათთვის განსაზღვრული ნებართვის პირობებიდან გამომდინარე. ქალბატონ ნელი, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით საერთო სტატისტიკის 22% შეადგენს სწორედ კანონმდებლობის დარღვევის შემთხვევები, 2521 ფაქტი წიაღის კანონმდებლობის დარღვევასთან დაკავშირებით, 16% ატმოსფერული ჰაერის კანონმდებლობის დარღვევის შემთხვევაში, 1817 ფაქტი. საინტერესოა, გამოვლენილია დარღვევა, დაჯარიმებულია ან სისხლის სამართლის პასუხისგებაშია მიცემული ადამიანი. შემდეგში რა ხდება? ეძლევა თუ არა მათ კონკრეტული მითითებები, როგორ გამოასწორონ ეს პრობლემა, რათა აღარ განმეორდეს მსგავსი კანონდარღვევები და ვინ აკონტროლებს, რომ ეს მითითებები შესრულდება? დიახ, ცხადია, კანონმდებლობა ითვალისწინებს დარღვევების გამოვლენის შემდგომ გარკვეულ ადმინისტრაციულ პროცედურებს. გამოვლენილი დარღვევის შემდგომ გაიცემა ადმინისტრაციული მიწერილობა და იქ არის კონკრეტული ვადა განსაზღვრული, რა ვადაში უნდა აღმოიფხვრას ესა თუ ის დარღვევა. ამის შემდგომ გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი კვლავ განმეორებით ახორციელებს ინსპექტორებს
პირებას და ავლენს რამდენად შესაბამისობაშია მოქმედ კანონმდებლობასთან კომპანიის საქმიანობა. დიახ, ეს არის კონტროლზე აყვანილი და იმ შემთხვევაში თუ არ ხდება დარღვევის გამოსწორება, დეპარტამენტი ცხადია ატარებს რეაგირებას მთელ რიგ შემთხვევებში ჯარიმების ოდენობა გასამაგდება ან მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, რომელი მუხლის შესაბამისადაც არის ხდება ჯარიმის გაორმაგება. ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩადენის და დაფიქსირების შემთხვევაში თუ ის განმეორებით ტარდება, რა სასჯელი გადადის თუ არა უკვე დანაშაული სისხლის სამართლის პასუხისგებლის ქვეშ? შემთხვევები არსებობს მოქმედი კანონმდებლობით, როდესაც საქმიანობა თუ არის ჩადენილი ადმინისტრაციული სახდელის დაკისრების შემდგომ ექცევა სისხლის სამართლის პასუხისგებლობის ქვეშ. ეს გახლავთ გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე საქმიანობა. იმ შემთხვევაში თუ კომპანია ახორციელებდა გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე საქმიანობას სახდელის დაკისრების შემდგომ, თუ ის აგრძელებს ამ ტიპის საქმიანობას, ეს საქმიანობა განიხილება როგორც სისხლის სამართლის დანაშაული. დიდი მადლობა. 2018 წლის მიმართულებით რა გაქვთ დაგეგმილი ამ შემთხვევაში? როგორ უნდა, როგორ აპირებთ ბრძოლას კანონდარღვევებთან დაკავშირებით გარემოსათვის მიყენებული ზიანის აღმოსაფრთხოლად და პრევენციისათვის? არის თუ არა რამე სიახლეები თქვენს მუშაობაში დაგეგმილი? გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტისთვის კვლავ პრიორიტეტად რჩება ხეტყის უკანონო სარგებლობა. ამ მიმართულებით დეპარტამენტი საკმაოდ ინტენსიურად გააგრძელებს კონტროლს და ასევე დეპარტამენტი გეგმავს შეამოწმოს მათ შორის სხვა სექტორები, რომელიც ექცევა ჩვენი რეგულირების ქვეშ. ეს გახლავთ როგორც ვახსენე გარემოს ზემოქმედების ნებართვისმთავრული კომპანიები, კომპანიები, რომლებსაც აქვთ ტერმინალები, აქვთ ნარჩენების განთავსება, აქვთ ნარჩენების გადამუშავება და ზოგადად სახიფათო ნარჩენებთან დაკავშირებული საქმიანობები. ხომ არა გაქვთ ინფორმაცია ხო არ მკაცრდება გარემოსათვის ზიანის მიყენების შემთხვევებზე კანონის გათვალისწინებული სანქციები ან ჯარიმები ან მსგავსი ღონისძიებები? დეპარტამენტს აქვს მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შესატანი ცვლილებების შესახებ. ჩვენ ვამკაცრებთ წიაღის უკანონო სარგებლობასთან დაკავშირებით, ყოველ შემთხვევაში გვაქვს პროექტი მომზადებული წიაღის უკანონო სარგებლობასთან დაკავშირებით სანქციებს და ასევე გამკაცრდება ხეტყის უკანონო სარგებლობასთან დაკავშირებული და მათ შორის მის გადამუშავებასთან დაკავშირებული საქმიანობებზე რეაგირება. ძალიან დიდი მადლობა ამომწურავი ინფორმაციისათვის. შეგახსენებთ 2017 წლის ანგარიშის დეტალებზე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მთავარ ინსპექტორთან ელი კორკოტაძესთან საუბრობდით პირდაპირ ეთერში.